რამოდენია სამსახურები, რაც თქმა უნდა, დეტალური მუნიციპალიტეტის ძირითად ფინანსდება რეგიონალური თანამედროვე პროექტების მომდენ განყოფილი ნაკები, რომელიც ძირითადად ეფს პროექტებისა, ამასთან ერთად მუნიციპალური განვითარების ფონდი, ოთხი თვის მონაცემებით არის კიკიტარის გაწერილი 2016 წლის სექტემბრისთვის უკვე იმ ეკოლოგიური მდგომარეობა რაც არის ჭიათურაში. ჩვენ რავის ეტაპობრივად ალბათ ტრადიციების ქალაქი არა როგორი ინტელიგენცია ცხოვრობს და როგორი ხალხი რეგიონში განსახორციელებული პროექტების ფონდიდან ჭიათურის გამოყოფილი იყო 3 მილიონი ნახევარი აქედან ნაწილი ჩასმული იყო სოფლებში მიმავალი გზების რეაბილიტაციისთვის, ამასთან ერთად ჩასმული იყო კიდევ 3 ბაღის რეაბილიტაცია, რომელიც ჩვენ დავათვალიერეთ დღეს. ეს არის ესე რომ ვთქვათ, მე-3, მე-4 და მე-7 ბაღები და საშეიზაცილი ზოდი ვაკევისის მიმართულებით გზის რეაბილიტაცია, რომელიც მოვინახულეთ. ამასთან ერთად მიმდინარეობს კიდევ სხვა პროექტები, რომელიც რა თქმა უნდა წლის ბოლომდე განხორციელდება. ძალიან ბევრი პრობლემები არის დაგროვებული იმერეთის ამ მუნიციპალიტეტში, ჭიათურაში. მოგეხსენებათ, რაოდენობის შემოსავალი უნდა ქონდეს ამ რაიონს და თითქმის შემოსავალი არ გააჩნია. ეკოლოგიური პრობლემებია ძალიან ბევრი, აი ეკოლოგიური კატასტროფის წინაშე ვდგებოდა შეიძლება ითქვას. ჭიათურა სასმელი წყლის პრობლემა აქვს, ისეთი რო არის, არც ერთ მუნიციპალიტეტში არის ალბათ საქართველოში და საცრაფოთ არის მისახედი და გადასაჭრელი ესა. ასევე მისახედი არის სამავთყოფოს შენობა აქ, თავიდან არის ასაშენებელი უფრო სწორად. რაც ძალიან ბევრი საქმე არის გასაკეთებელი და ყველა მიმართულებით, განათლების მიმართულებით, კულტურის, ხელოვნების, სპორტის მიმართულებით, ინფრასტრუქტურის მიმართულებით ყველაფერზე ვისაუბრეთ და დავსახოთ მიზები მის აღზრდას.